დიდი მადლობა ჩემი გახარებისთვის ბენოესკის ცნობილ საქველმოქმედო ფონდს. მართლაც ეს ბედნიერება არის ჩემთვის. აი, მიხარია. აი ნახე მშვენიერი. გამიხატა, ავტომატებული ვარ. მშვენიერია. ძველი უნდა გადავაგდო, მოვაშორო. მალობდი, გასხურა არ მივარგოდა ფაქტიურად. ბედნიერი ვარ ახალი შენადენით. ჩემ ცხოვრებას აზრი შეემატა, ასე ვთქვათ. ძალიან დიდი მადლობელი ვარ ფონდის, რომ ასე დაეხმარეს. შესანიშნავი ადამიანები ხართ. ფონდი ძირითადად არის ძალიან კარგი. ბენოესკი ფონდის მადლობელი ვარ ოპერატიულად რეაგირებისათვის. ესენი ჩემი მეგობრები არიან და ყველა ჩემნაირი გაჭირებული ხალხის მეგობრები. მიერიდან ყოველთვის მოწესრიგებული ვიქნები. მიუხედავად დასაგისა, ყოველთვის ახალგაზრდად რომ გამეუყურებული. არანაირი პირობები არ მაქვს, როგორც ხედავთ იმ ოთახში. არც ველიჭეტილი, არც აბანო, არც ტუალეტი. სვალობ, დავდივარ 300-400 მეტრში. თახები მკიდება, მობილიზება კიდევ, ძველი წერტილები რო აშენდეს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.